დაქრაძე, 19-2, სერგი ნინუა, დეიან პროკიჩი გახლავთ მთავარი მწვრთნელი თბილისის რაშისა. მარინა შალამბერიძე, ავთანდილ კუქიანიძე, გია სანაძე. დაიწყო შეხვედრა, პირველი შეტევა არის რაშის ვეირი, გადა კიდევ ვერ ჩააგდო დამატებაზე თუ ვის მოუწევს ა ლიგის მეორე ადგილოსანთა არბირი ჯერჯერობით ან განვლილ 4 წუთში აქ კარგი იყო ზაქრაძე, ნინუა რა კარგი იყო, დატოვა ბურთი თამაში ისევ ტომასი, ორი ნაბიჯი შევიდა ამჯერად დატოვა ბურთი ვეირმა მოედანში, ტომასი დატრიალდა, გაუშვა და ჩააგდო. წინ გაიყვანა თავისი გუნდი, კაუჭი არ ვარდება, ისევ სწრაფი შეტევა რაშისა, ზაქრაძე აგრძელდა. ბარტონი ჯიუტად ისვრის და რა თქმა უნდა, მელიგანს გადააწოდა. მიდი და გააჩერე ესე სიჩქარე. რა გააკეთა მელიგანმა, თუმცა ვეირს აქვს ბურთი. უი, როგორი ბურთი ჩააგდო. ლეისკირი ბურთით მელიგანი ეთამაშებოდა და ჩაჭრა კიდევაც ამ ბურთსაც ძალიან მარტივად მოათავსებს კალათში 60 პასი. ვეირმა ჩავარდა, შემდეგ ბრძოლა ბურთისთვის. აუ, ნინუამ რა კარგად ითამაშა. თითქმის გასული ბურთი დატოვა მოედნის ფარგლებში. იბრძოდა ბურთისთვის, მაგრამ კუჭუქიძემ აჯობა, ბარტონი. ჩააგდო როგორი რთული ბურთი, მიუხედავად იმისა, რომ უფარებდა. ნინუას შორეული ჩააგდო! გაზარდა თავისი სტატისტიკა. ნინუას კიდევ ერთი მცდელობა, ესე ზუსტია, ბრავო სერგი ნინუა. დრო კიდევ არის საამისოდ. ზაქრაძე რა კარგი იჯაშვილის ყორცნის შემდეგ ზაქრაძე, ვეირი, ვეირმაც გაუშვა სამიანი და აქ ალბათ აღარ შეუტევენ. არც ერთი, არც მეორე გუნდის კალათბურთელები, არა. ბურთი მისცეს ბარტონს და გააკეთა 50 ქულა. როგორი ჟესტი იყო მელიგანის მხრიდან. დაამყარებინა რეკორდი ორ დროს 118-74 გაიმარჯვა რაშმა, გადაინაცვლა მეცხრე ადგილზე, ასე ვთქვათ, სამშვიდობოს გავიდა, თუმცა წინ კიდევ არის შეხვედრები გასამართი, დელტას.